არა გვაქვს იმისი ფუფუნება რომ ხარჯოთ იმაზე მეტი მართვაზე ვიდრე დღეს არის საჭირო ჩვენი ქვეყნისთვის იმ გამოწვევებისთვის რაც დღეს არსებობს ჩვენი ეკონომიკის წინაშე 10 სამინისტრო და 1 სახელმწიფო მინისტრის აპარატი სტრუქტურულმა ცვლილებებმა კულტურისა და სპორტის დევნილთა და საშილახსრულების სამინისტროები შეიწირა ახლა დანიშნული პრემიერმინისტრი ამბობს რომ ქვეყანას მცირე ბიუროკრატია სჭირდება მთავრობა კი მისი მეთაურობით უფრო მოქნილი უნდა იყოს გაუქმებული სამინისტროები დარჩენილ სამინისტროებს ასე შეერწყა კულტურისა და სპორტის სამინისტრო შეერწყმება განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს საშილახსრულებისა და პრობაციის სამინისტრო შეერწყმება იუსტიციის სამინისტროს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებულ გადაადგილთა პირთა დევნილთა და განსახლების სამინისტრო უქმდება, ხოლო მისი ფუნქციები გადანაწილდება სამ სხვადასხვა უწყებაზე. დევნილთათვის განსახლების ფუნქცია გადავა რეგიონალური განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში. მიგრაციის კომპონენტი შინაგან საქმეთა სამინისტრო შეითავსებს, ხოლო სოციალური პოლიტიკა გადაეცემა შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს. კონსულტაციები ახალსახეებთან დასრულებულია, თუმცა ძველებიდან ვინ რჩება და ვინ მიდის ამაზე მედიასთან ღია დასაუბრობენ. მინისტრთა კაბინეტიდან ერთადერთი სოზარ სუბარი იყო, რომელმაც წასვლის შესახებ ღია დისაუბრა. არ ამბობს სად მიდის, მაგრამ იცის, რომ მთავრობის რესტრუქტურიზაცია მნიშვნელოვანი და დროულია. განათლების, იუსტიციისა და საშილახსრულების მინისტრები კანცელარიაში დღეს არ გამოჩენილან. კოლეგებმა ეს ფაქტი მივლინებაში ყოფნით ახსნეს. ჩვენ პერსონალთან დაკავშირებით იმდენი ვერსია მაქვს მოსმენილი, როგორც ხედავთ, ვერცერთი ჯერჯერობით ვერ მართლდება, ასე რომ ახალი გუნდი ეხლა წარმოადგენილია სამყაროს დაკეცების შემდეგ. ჩვენ გეგმებთან დაკავშირებთან გაიგებთ მოგვიანებით. პადლობა. სხვა სამინისტროს. არა, ნამდვილად არა. ერთადერთი პასუხი რაღაც შემიძლია გითხრათ, ეს არის რომ არა. არა, მეორე პასუხი მეც აღარ გეტყვით. მოგახსენებათ, რომ პრემიერ-მინისტრს აქვს თავისი ხედვა, ბუნებრივია ყველა იმ ძირითად პოზიციებთან დაკავშირებით და მას შემდეგ, რაც წარმოქმნილი იქნება კანდიდატები, ის გახდება ცნობილი საზოგადოებისთვის. შემკელი არ ესწრებოდა. ანუ ალბათ ეს არ არის, მას მეგონი მივლინება აქვს ამაში დიდი საიდუმლო არ უნდა იყოს. დედაქალაქის მერი მამუკა ბახტაძეს ახალ ხედვებს უქებს და ამბობს, რომ მნიშვნელოვანია საქმეს ერთიანი ძალებით შეუდგნენ. კალაძის თქმით, ხალხს დაანონსებული რეფორმების მოლოდინი აქვს და მისი შესრულება უნდა დაიწყოს. მნიშვნელოვანია ახლა ერთიანი ძალის თქმით შეუდგეთ საქმის კეთებას, ხალხს აქვს მოლოდინი იმისა, რომ ეს რეფორმები, რომელიც არის დაანონსებული, მნიშვნელოვნად წააგება ქვეყნის ეკონომიკის განვითარებას, ეკონომიკურ ცინცვას, რომ ის კეთილდღეობა, რაზეც ჩვენ საუბრობთ, აისახოს თითოეულ მოქალაქეზე. პარლამენტის სპორტის კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე მიიჩნევს, რომ სპორტისა და კულტურის სამინისტროების განათლების სამინისტროსთან გაერთიანება გარკვეულ რისკებს უკავშირდება. შოთა ხაბარელი ამბობს, რომ ქვეყნისთვის სამივე უწყება პრიორიტეტულია და გაერთიანების შემთხვევაში შესაძლოა რომელიმე მათგანი დაზარალდეს. სპორტი, როდესაც ცალკე იყო, უფრო კომფორტულად გწნობდა თავს, უფრო სპორტსმენებისთვის უფრო მობილიზირებულად წყდებოდა საკითხები. გარკვეულწილად უნდა იყოს გამიჯნული სპორტი, კულტურა, განათლება, იმიტომ რომ ეს არის უკვე ძალიან დიდი მასშტაბური სამინისტრო ყალიბდება და აქედან გამომდინარე სპორტს უნდა ქონდეს თავისი დამოუკიდებელი რაღაცა ან ქვესაუწყებო დეპარტამენტი შოთა ხაბარელის მსგავსად განათლებისა და კულტურის სამინისტროების შერწყმას საფრთხის შემცველს უწოდებს საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ნუკრი ქანთარია. დეპუტატი არ გამორიცხავს სამინისტროების გაერთიანების ტერმინი კულტურა ხმარებიდან გამოვარდეს. ქანთარია სამთავრობო ცვლილებების მხარდაჭერას არაპირებს. ვერ მივიღებ მონაწილეობას ამ პროცესში. ვერ გავიზიარებ ამ პასუხისგებლობას, იმიტომ რომ ყარათ ამ აქ წარმოდგენილი, რომ აი ეს სეგმენტი, ხელსახელოვნებო სეგმენტი ამ სივრცეში ის შედეგზე და განვითარებაზე საუბარიც კი ალბათ გაჭირდება და შეიძლება ტერმინი კულტურაც კი გაქრეს, იმიტომ რომ ახლა ამ ხელას სათავს არავინ აღარ იტყვის უკვე. სტრუქტურული რეფორმის განსახორციელებლად მთავრობამ პარლამენტს შესაბამისი საკანონმდებლო ინიციატივით მიმართა. მთავრობის ახალი შემადგენლობა კი მომავალი კვირისთვის გახდება ცნობილი.